ამ წერილში პირდაპირ ეწერა, რომ სასამართლო დამთავრდებოდა ჩემი პასუხისგებაში მიცემით დაახლოებით 1 წლის ვადაში. შესაბამისად მე თავაზობდნენ, რომ გადამეხადა 5000 ბიტკოინი, ასე ვთქვათ, ჩემი თავისუფლებისთვის ასე გამოდის და თუ ამას არ გადავიხდით მაშინვე ყოველთვიურად ეს თანხა გაიზრდებოდა 500 ბიტკოინით. ამას ქვია კრიმინალური შოჩიკი, სხვა ამას არაფერი არ ქვია. ეს გამოძიება რაც არის დაწყებული თქვენს წინააღმდეგ, მას შემდეგ არის? მას შემდეგ არის ეს წერილი მიღებული. და ამ წერილს დღეს გავასაჯაროვებ. თქვენი პოზიცია ზოგადად ამ საქმესთან დაკავშირებით გაქვთ ნათქვამი, მაგრამ რო გავიმეოროთ, რატომ დაიწყო თქვენს წინააღმდეგ გამოძიება ივანიშვილმა? იმიტომ დაიწყო, რომ მე უარი განვაცხადე ივანიშვილს წავყოლოდეს ზუსტად იმ სიგიჟეში და ზუსტად იმ ანტიქართულ საქმეში, რასაც დღეს ის ჩადის. იმ დროს გადაწყვიტა ივანიშვილმა ჩემზე შურისძიება და თანხის გამოძალვაც რა თქმა უნდა. შესაბამისად ივანიშვილი იყენებს თავის აბსოლუტურ პოლიტიკურ ძალაუფლებას იმისათვის, რომ მე ჩემი ადამიანი, რომელიც დგავარ ჩემი დასავლური ღირებულებების საჯადარაჯოზე და ვთვლი, რომ საქართველოს უნდა იყოს ევროპაში და ჩვენი ადგილი არის ევროპულ დემოკრატიულ ცივილიზებულ სამყაროში, მე გამაჩუმოს შური იზიოს იმაზე, რომ არ წავყევი კიდევ ერთხელ ამ მოღალატეობრივ საქციელში და გამოვძალოს დიდძალი ოდენობის თანხა. ძალიან მარტივი არის. ეს ხდებოდა როგორც წინა ხელისუფლების დროს და რის გამოც მთელი ქვეყანა ვიბრძოდით, აგრძელებს ზუსტად იმას. ყველა მანკიერ პრაქტიკას, რომელიც იყო ყველაზე ცუდი მანკიერი პრაქტიკები წინა ხელისუფლების დროს, ივანიშვილმა გადმოიბარა და გააგრძელა. ამას მთელი მსოფლიო ადასტურებს. ბატონ გიორგი, თქვენ ასევე თქვით სასამართლოზე თქვენ შესავალ სიტყვაში, რომ არ გაქვთ ნდობა ამ სასამართლოსი. რატომ? აქვე ახსენეთ, რომ თქვენ იყავით პირადად მომსწრე, როგორ ხდებოდა შეხვედრები სასამართლოს და პროკურატურის ხელმძღვანელებთან. როდესაც მოსამართლეები და პროკურორები, როგორც აი თანამშრომლები დარბოდნენ მასთან ყოველთვის. მე ვხედავდი ამას, როგორ დადიოდნენ და როგორ, რა ვიცი, ქვეშ ეგებობოდნენ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე რა ნდობა უნდა მქონდეს ამ პროცესის მიმართ? არანაირი ნდობა, არც მე და არც სოფლიოს არ აქვს ამ სასამართლოს მიერ ნდობა და ის სანქციები, რომელიც ივანიშვილს დაუწესდა და პირდაპირ რუსეთის სასარგებლო მუშაობაში და ის კორუფცია რის გამოც დასანქცირდა ეს ამ სასამართლოს მეთაურები. მაგას უნდა იძიებდეს ეს სასამართლო, მაგას და არა 400 ლარიანი ჯებირის გაღუნვას და არა ივანიშვილის მოგონილი ბრალდებებით ჩემს პასუხისგებაში მიცემას. ამაშია პრობლემა. ბატონ გიორგი, თქვენ დაახლოებული იყავით ბიძინა ივანიშვილთან, უბრალოდ გადახვევის სახით კითხავთ. ის სანქციები, რომელსაც უწესებს ცივილიზებული სამყარო ბიძინა ივანიშვილს და საუბარია, რომ მის ოჯახსაც შეიძლება შეეხოს, ანუ კომპანიებს, რომელსაც ფლობს ივანიშვილები. გააჩერებს ბიძინა ივანიშვილს თქვენ როგორ ფიქრობთ? გააჩერეს მასაც და მის გარემოცვასაც. აუცილებელია რომ სანქციები გავრცელდეს. ეს მარტო პირადი სანქციებით არ უნდა შემოიფარგლოს, რა თქმა უნდა, არის უზარმაზარი ქსელი, რომელიც ივანიშვილს აქვს იმისათვის, რომ გადაფაროს თავის აქტივები, თავისი ოჯახის წევრების ჩართვა ამ ქსელში. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი, ვინც ამ დანაშაულებრივი პიროვნების ფინანსური აქტივების დაფარვაში მონაწილეობს, უნდა იყოს სანქცირებული. და ბოლოს რა მოლოდინი გაქვთ? დღეს იყო პირველი სხდომა, დაახლოებით 9 თვე ელოდებოდით თქვენ, რომ არსებითი განხილვა დაწყებულიყო, თუმცა ახლა დაჩქარებულ რეჟიმში ცდილობენ, რომ განიხილონ თქვენი საქმე. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ და თქვენ რას აპირებთ? მე არანაირად არ ვაღიარებ ამ სასამართლო პროცესის საერთოდ და ამ სასამართლებრივი დევნის ლეგიტიმურობას. ეს არის პირდაპირ ფაბრიკაცია და გამოძალვა, შესაბამისად პროცესის მიმართ არანაირი ნდობა არ მაქვს. მე თავიდანვე ვიცოდი ეს და თავიდანვე მზადებოდი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში წარსადგენად ჩემი საქმის. 3 მუხლის კაფიო დარღვევა უკვე ცალსახა არის, დავალოდები პროცესს. მე მესმის, რომ შეიძლება გრძელი გზის გავლა მომიწიოს, მაგრამ ყველა რეჟიმის პატიმრის სახელით და ჩემი ღირსების სახელითაც მე ბოლომდე დავიცავ ამ ყველაფერს. ივანიშვილი კი არა, ვინც არ უნდა იყოს, არ მაინტერესებს, ბოლომდე მიუყვები ამ საქმეს. ყველა ამ რეჟიმის ჯალაც, ყველა ივანიშვილის მონას ძალიან კარგად ვამხელ ძალიან ცოტა დროში. მე ამის პირობას ვდები.